დღეს ვიმყოფებით სოფელ ბალაძიებში. უნდა გაგაცნოთ ერთი გემრიელი, მართლაც გემრიელი ადამიანი, ტკბილი გემრიელი ადამიანი. დღეს აქ სხვათა შორის დაბადების დღე. 93 წლისა შესრულდა. ხო და მეც სპეციალურად დავამთხვიე. ველოდებოდი ამ დღეს რომ ჩამეწერა. რასიმ ბალაძესთან ვიმყოფებით და რა ვიცი დღეს კარგი შეხვედრა გამოგვივა მე მგონი ამ ადამიანთან, ისეთი გემრიელი ადამიანია. გადავხედოთ გარემოსაც ბალაძიების ხედიდან. აი ასეთ ხედზე ცხოვრობს ბატონი რასიმ ბალაძე და ალბათ წაუქცევთ თითო ჭიქას. რევაზ! რევაზ! გამარჯობათ. იუბილარი სახლში მზადდება? მოგბრძანეთ. გამარჯობათ, გამარჯობათ. მამაშვილი. <laughs> გამარჯობათ, დღეს ბედნიერების დღეა და მართლაც ო, გაუმარჯოს, გაუმარჯოს, ნახე. შეხედა, აი და გაუმარჯოს და ერთი ჩამახუტებია ბაბუსთან ერთი. ბაბუ! გაიმარ ჭიქა მიგავია ხელში ამთვალია ეხე რა. იცოცხლე ბაბუ, იცოცხლე, იცოცხლე, 100 წელი გეკავოს ბაბუ, მაი ჭიქა ხელში. დიდი მადლობა. გეიხაე ბაბუ. იუბილარის დავლოცავ აღარ გავრჩევდები, 93 წელი შეუსრულა დღეს, ვისრულებ პირველ რიგში ჯანმრთელობას. 95 13 წელი შიდა რა. 93 წელი არის, რა იცი და ღმერთო ყველა არაფერში მიგიყვანოს. ამინ, ამინ. ჯანმრთელები ყველა იმაყენოს და იხაე და ებედნიერე. მადლობა იუბილეს გამლოცე მომარი. ბატონო ომარ, შენ სხვა შეუერთდები საბიგრძელოს. კი ბატონო. ერთი თუ დაგვეხმარება აგერ ოპერატორობას თუ შეითავსებ შენი მეუღლე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რასიმ ბიძია, მართლაც. დიდი მადლობა. ამ დღეს ველოდებოდი სპეციალურად უსიდნი როდი შესრულდებოდი 93 წლისა და დღეს დავამთხვიე, იმიტომ რომ ჭიქა ღვინოს ავიღებ და ვიცოდი რომ თქვენ ჭამას გიყვართ. იგი გიყვართ და მე მინდა გისურვოთ. მე მთელი ბედნიერი კაცი ვარ რომ მე მგონია ყველა ჩემზე ფიქრობს მეთქი დღევანდელი შენი წამოვიდნენ. ნამდვილად აბა ყველა თქვენზე უნდა ვიფიქროთ და თქვენის თანა ადამიანებზე უნდა ვიფიქროთ. ასაკოვან ადამიანებზე და ყველასთან. ე მაგარია, დიდი მადლობა. გაიხარე და იყავი დიდხანს და დიდხანს. გაიხარეთ თქვენ გაიხარეთ რომ ასე ლამაზად მოგაგონდით და ეს დიდი საქმე ამისია. გეიხარეთ და იცოცხლეთ. დიდი საქმე. ჩემთვის ვინმეს ხომ ჩემთვის დიდი საქმე აგებთ და იცოცხლეთ და იხარეთ კარგად იყარეთ. სტოპ. სტოპ. მადლობა და მადლობა. რასიმ ბიძია? ყოველთვის ჩემი ტრადიციული შეკითხვა, პირველი შეკითხვა ეს არის. რამდენი წლისა ბრძანდები? ჯარებაშვილი. დღეს დავამთავრე 93 წელი. 93 წელი. 93 წელი დავამთავრე დღეს. და გადახვედი გვი 94-ში. 94-ში. შენ გენაცვალე სულში. სამწუხაროდ ერთი რამე და შუა აქ დავამატო რომ უფრო მეტი დრო ძალიან გაჭირვებაში გავატარე ბაბუ. ომიანობა, გაჭირვება, მუშაობა ძალიან ძლიერი, რა ვიცი და ახლა ნეტა ადრე მომხდარიყო ასეთი ცხოვრება და ადრე ეგრე ქვეყნის ამბავი ცხოვრება, რა ყოფილიყო, რა ყოფილიყო. რასიმ ბიძია, ერთი რა მითხარ იცი, 93 წლისა რომ ბრძანდები? ბრძანდები. გვასწავლი ამ ახალგაზრდებს, რომ ასეთი სიჯანმრთელე საიდან? სიჯანმრთელე? ბაბუ, პაპიროსა არ ეწევის. არ მოგიწევია ახალგაზრდობაშიც. რაც ეგ. ხო. იმის გამო რომ პაპიროსა არ ეწევი, ჯარში სუქარს მადლებდნენ. შაქარს. პაჩკებით და იმას მადლებდნენ. ნახევრად ავსდენდი და იმაში ეს წახალისება იყო სხვა ხალხის რომ არ მოწიოს პაპიროსა. სხვა სასმელს? სასმელს სხვა. მაგრამ დოზაზე. ნორმას იქეთ არა და მე ვჩამ ჩემ თავს. ჩემ თავს. კარგი, რასიმ ბიძია? ახლა ასეთ შეგეკითხები. 93 წელი დღეს უკვე შეასრულე. როგორ არის, ბევრია თუ ცოტაა? დღევანდელი გადასახედიდან ახლა რომ უყურებ, ეს წლევანობა ბევრია თუ ცოტაა? სიცოცხლეს გააჩნია, ბატონო, როგორ ცხოვრობ, როგორ ცოცხლობ. იძულებული არ ვარ რომ მოვკვდე, კარგ ოჯახში ვარ, კარგ სიყვარულში ვარ, კარგი ხალხი მყავს და სიცოცხლე როგორ მომწყინდება. ღმერთმა გაცოცხლოს, ღმერთმა დიდხანს და დიდხანს გაცოცხლოს. ესე იგი, ახლა მე ღმერთს და ღირმეს ვეღარ ვეტყვი, რომ ჩემი ცხოველების უკმაყოფილო ვარ მეთქი. რაც თხა იყო გამევიარე და მოაღწიე ამ დროს. ღმერთმა დიდხანს და დიდხანს. ყველაგან მთელი ექვსი შვილი, ექვსი შვილის შვილები, კიდევ შვილთა შვილები მომესწორა, ყველაი ჯანმრთელები და ყველაი საღი და სალამეთი. გაიხარე. ეს მართლაც რა. გაიხარე. ახლა რა სიმბიძეა? 93 წელი შეასრულეთ და მოდი ეს პატარა მოგონებები, რომელიც დაწყებული შენი ბავშვობიდან დღემდე მოსვლამდე პატარა მონაკვეთივით უნდა მოგვიყვე. ახლა მომისმინე. რამდენი დედმამიშვილი იყავით და თქვენი ბავშვობის ისტორია გაიხსენო, აბა. მადლობა. მე მამაჩემი ძალიან კაი კაცი მყავდა. შენ არ გემართლება. რა თქმა უნდა არ ვიცოდი რა. ძალიან დიდებული კაცი იყო მაშინ ერთ დროს. რვა შვილი გაგვზარდა. რვა შვილი. რვა შვილი. მან ასე გითხრა, ოპოლი კაცი იყო. ვინმე არ დარჩენია, მაგრამ ერთი კაცი დარჩა და იმ რვა შვილის ბადიშები და მამაჩემმაც კარგად ისოცხლა. კარგად, 100 წელს კი აღწია. ახლა რვა შვილი და რვა ბავშვი რომ იზრდებოდით, ეს ბავშვობის იმას აღწერთ, როგორი ბავშვობა ქონდა? აღწერა, დედაჩემი ომი იყო, მაგარი ომი. ეხლა დედაჩემიო ნაცვლად ქსოვდა. მე მეგონა მე მომისფროს, მაგრამ იმას ქსოვდა, ქსოვდა და პასივრად შეწყობდა და ომში უკრძანიდნენ მაშინ. ამ ფერი იყო მოსთხოვნა თიბილების წყალსაცველი. ჩვენ არ ვღირშებია, რამეს ვნახებდით, იქნა დავხმარებოდი, მამაჩემი მაგარი კაცი იყო. პირველი სკოლა ჩვენ ოჯახში მამაჩემმა გახსნა, რომ ეს ყველაზე საინტერესო ამბავია. პირველი მასწავლებელი რომ ჩამოვიდა თოფურია, გოგი თოფურია, იქ იყო მერე მაგ სადა ეს აქ ბალაძეებში აშენდა? ამ სახლში გეიხსნა სკოლა. სკოლა. ჩემ თქვენ სახლში. ჩემ სახლში სკოლა. ერთი დიდი ზალა იყო და იმაში გაკვეთილად ატარებდა მასწავლებელი. იმ ამბავში და დიდი მომინიანობაში ფეხს ვერ დავდიოდი სკოლაში, სახლი ისე გააკეთეს სკოლა. ველეს და იქ თოვლში ამბავში გამძრებოდა ფეხზე რაც არ ევდები. და რას თამაშობდით ახლა თქვენი თანატოლები პირველი სკოლა რომ გეიხსნა და პირველი მასწავლებელი გახსოვთ? მახსოვს. გახსოვთ? მახსოვს. პირველი მასწავლებელი იყო პირველ კლასში რომ პირველ იქა ქსენია შუბლაძე და ირაიდე ქვათაძე. ხონიდან იყვნენ. ხედავ? ოჩა. სახლები აი თუ არა? ახლა აღარ იქნებიან რა თქმა უნდა. სამ წელწადს მამაჩემთან იყო ბაბუ და მთავრობა აძებდა შავ ფირს. ხუთ-ხუთ კილოს ეს თვეში შავი ფირი ერთ თვეში ხუთი კილო რა გიყოს და გაჭირვა იყო და მამაჩემს მოყავდა ქედს ესავდა, პურს ესავდა, წინი ქონდა და როგორც შვილები ისე იყო ის ორი ქალი მასწავლებელი. როგორც ხო და ეს ბავშვები, ბავშვობა როგორი ბავშვობა იყო ის პერიოდი, ის დრო, ვიცი, ყველა დრო ყველასთვის ერთ და იგივე იყო, მაგრამ მაინც რომ ახალ თაობას დაუტოვოთ, რომ ასეთი ცხოვრება გაიარა ჩვენმა ბაბუების თაობამ. შორს არ ვტევარ. რეზინის ქალაბნები, კამერის ქალაბნები შემიწერა ბოლოს მამაჩემმა და იქ რომ კავშირები ვსწავლობდით პირველ კლასში, ამ ლექსი მესქვა. ლექსი და ვერ აღმართი იყო, ევდოდი დავსტრიპინდებოდი, ჩამოვდოდი ჩემ ევდოდი და ბებიზე ეს რომ არის ირაკლი, იმისმა ბიძამ მომისვა. შეკრება იყო, ერთად იყო გორგი ბალაძეების სკოლა, ერთად იყო და ილან მომისვა და მომდვა ხელზე და ამართინა და ემიყრა და ეს მახსოვს, ამ პერიოდში იყო, ამ პერიოდში. იმიტომ ვეკითხები ამას, რომ მომავალმა თაობამ იცოდეს, რომ როგორი ცხოვრება განვლია ჩვენმა წინა თაობამ. ღმერთმა მეიფაროს, ღმერთმა მეიფაროს. თამაშით რას თამაშობდით ახლა? მაშინ რას თამაშ, რა იყო თამაშობანი? ხუთი და ჯოხი და ბილაი და ჯოხი. ბილაი და ჯოხი. მერე ახლა წამოიზარდე, უკვე ბავშვობა აღარ არის, ახალგაზრდობაში უკვე მე მასწავლებელმა გამამთავრებინა მეოთხე კლასი. მე-4 კლასი და მერე იქ გორიაში მე სკოლა აშენებული არ იყო და 2 წელიწადს სკოლაში არ მივედი. სკოლა არ ხო, ახლა უკვე გაიზარდე და ყბაწვილი ბიჭი გახდი, მერე ეს პერიოდის მოგვიყევით. ყბაწვილი ბიჭობა. რომ გავხდი იქ სკოლა ორი წლის შემდეგ ის სკოლა დაიწყო. იქიდან გურული დირექტორი ყავდა, სხვა დრაზე იყო და მერე ვახტანგი მოვიდა. კარგხან დირექტორი იყო ვახტანგი, მათემატიკის მოსწავლე იყო, მაჩაბელი ყავდა. მეუღლედ. მეუღლე, ლამაზი ქალი იყო ძალიან. და თვითონაც ლამაზი იყო. და მან მთავრე იქ მერე კლასში ვეღარ დავამთავრე და მეცხრეში აქ სკოლა არ იყო. ერთი ხულოში იყო, ერთი თედაში იყო და დალამშენი ბათუმში არის. მამაჩემმა ხულოში ვერია, არა ფეხთელე ხომ მერია. წამდი არა. და მახსოვს რომ დედაჩემმა ლოგინ საფარი აბიალი დაჭრა და შალვალი შემიგერა და სკოლაში შეღმაგზავნა. ხედავ რა გაჭირვება იყო. მაგარი გაჭირვება იყო წარმეიდგინე და ეხლა იქ ბათუმში გასვლა კოლექტივმა სარდაფი ღვინის. და იქ ახლოს სკოლა იყო და ბინაში იქ ჩიმიყვანა მამაჩემმა და იქ საშუალო სკოლაში ვსწავლობდი. ო, შენ ქალაქში დაგიმთავრებია? ვერ დავამთავრე, სამწუხაროდ. ვერ დავამთავრე. ახალი წელი მოვიდა და დამთავრდა ახალი წელის ადადეგები და სკოლაში უნდა წასულიყო, მამაჩემმა მანაში ვერ მინახა, რომ სკოლაში ეგზავნა ჩემ ჩა. აი რა დღეში ვიყავ. კარგი, ახლა ვთქვათ, უკვე გახდი 20 წელი. წელზე ეს რო. ხო, ახლა 20 წლისა რომ ხარ და ახალგაზრდა რომ ხარ, რა ცხოვრებას მიყევი? ჯარში წასვლამდი. ხო, ე? წასვლამდი ახალგაზრდა რომ ვიყავ. ამ კოლექტივში თხებია, ციკნებია, რა იქ წამოდი და გევქეცი აქედან. ვაფშე. ე? გევქეცი და ჩემ ვარ ბათუმში ანადეხვიდე. წამოდი ხეიანა მე არ მაქვს ვერაფერი და რა დროა ისე გაზაფხულის დრო. იმ სხვას ვას მასწავლებია, ვინც სხვას რომ ამ მშენებლობისთვის სად არის? კანტორა სად არის? მასწავლეს მივიდი შევიდე. სად ავრიხარ ბიჭო? იმაში განყოფილება კადრების იმაში. ვთხარი ქედიდან სოფელი ბალაძები. აქ ვინ ჩამოგ არა ვთხარი მე გამოქცეული ვარ. თუ რატო გამაიქცევ? ვთხარი გამოქცეული ვარ. თხები არ ძლებს, წნები არ ამბავი ვთხარი და ვერ შევეგდე, მასა გამოვქცე. ეს წინა მდიდრია. ისა. დაიწყეს მერე იქ მუშაობა? მე მგონია. რაფერ ჩაგწერო აქ ვთხარი ნუ ვერ ჩამწერო, კიდე არ მე გამწერო, მუშაობა დაიწყო. რა გვარი ხარ ბალაძე. ბალაძეო, ბიჭო მურთაზა ბალაძეს იცნობ, ვთხარი ბიძაია ჩემი. მე უნდა ბალაძეს რომ მე აქ მასწავლებლად ყოფილა. ის კაცი. ხედავ? ხო. გივი რა გვარი იყო არ მგონია რა. ჩამწერა იქა და რა თქმა უნდა ხვალ დილას ამას დავიგებე მიდი სამუშაოზე და მიჯერები და მიმიღეს და მიმუშავე იქ ჯარში წასვლამდე იქ დავრჩი. ყველაფერი ლამაზად სამანქი შევეგუე ყველაფერ ცხოვრებას და მიძახე ჯარში. ეხლა ჩამოვიდა მამაშემმა ბიჭო ამ ქედზე ქედაშიო კომისარიატია რა წახვედი ჯარში. ჯარში წვლელი თან არ დამამძიმეს. იქ რომ მუშაობდი სასოფლო სწავლობდი. ეს სხვა კაპიტანს მოვლიდები იქ ვედი და სასოფლო მთავრები და ამანქი რომ დავამთავრე და მაშინ თურმე ამ ბრძოლების იმას იღებენ. ომდამთავრებული ქვეყანაა. უკრაინაში ხალხი არა არაფერი არა და თუ არ გნიგზელდება ამასაც გეტყვი რომ. ჩამოვიდნენ წვალე პაგონები არის კაპიტანი. პირდაპირ კომისარიატში მომაკითხა მაგამ. და მამაჩემს ხალხზე ვუტყვე ნახე ქართული შვილი აი ნუ გეშინია მე ახლა პატარა მე სული მისწავლე ნი ბოისა იცი და შვიდი კაცი ნახეს ბათუმში. შვიდი კაცი. კაპიტანმა პირდაპირ იყვანეს. ბრძოლად, ბრძოლები ჭირდებოდათ და წაიყვანეს. ხელა საჭირო იყო და ჩემები მე კარანტინი არ მინახავს მაგ. პირდაპირ და გაჟინდა. კარანტინი. ანუ კაპიტანმა ამ ფერი სიტყვა თქვა. შენ ახლა ფისი დადეო ჯარისში მაგე ხო. პასტროიკა იხიბაო და მე წიყვან და როვნოში დამამთავრებია ქალაქ როვნოში ძღოლობის მეორე კლასის სწავლა მომცეს. გავხდი სამხედრო შოფერი. ძველი მანქანების, გერმანული მანქანები, სოვეტსკი არ იყო. რამდენი წლიანი იყო მათ თქვენ დროს ჯარი? 20 წლიანი, 20 წელწად 20 წელწად დარჩით? არ გამომისვეს. არ გამომისვეს, იმიტომ რომ მეყვე ძღოლი მის ასწავლულობა და წადიო, ისე ვერ ისე. კარგი. გავიდა ეს 4 წელიც და ჩამოხვედი. ჩამვედი. მე რა ხდება? ჩამვედი და ჩამვედი. ხო, კაია მეგეც, ბაიან კარგია რომ საბჭოს თავმჯდომარე არის რეჯებაი მჟავანაძე და კოლექტივის თავმჯდომარე იყო ზექერია ცინცაძე. თავმჯდომარე. ჩამვედი ეს ძალაბასილები და განდალ ეს ბალაძი გიერთიანები ეს გაერონ. ხო, ეს პეტროპოლისენა იმუშაობდა ნუ ე მანქანა სა გამოჩინდება? არა, ვხე, მე შოფერი ვარ, მე სხვანაირად ვერ ვიმუშაობ. იქნება, არ იქნება მანქანა მინდოდა ხე და არა. ერთ წელიწადი მე ვნახობ ბრიგადირად დანიშნეს. და ის წელი წინა ღამისიდანაც გევქერთი. წინა ღამე მეტ ახ ჩემი სიძე იყო აგრონომი ამ კოლექტივი ენდრე ბერიძე. მუშაობის და ახლა ეგ ხო ვიცი ახლა ამ მანქანაზე პატარა რაღაცა იყო და ცხოვრებას მოვკიდე ხედი, მაგრამ გაგაქანებდნენ არა. რა ვამბობდი და ძველი მანქანა აქაც. ხო ის კოლექტივის მევენახეობა ძვილე დამამთავრე. აუ ეგ ეგ წელი მივაყარე საბუთები ყველაფერი თქვენ მე ვეღარ ემუშაებდი. მე მგონა გამოჩნდა ერთი მანქანა და ძველი მანქანა აბეტემიდან ამოიყვანეს, ის ძველი დამახშო იმ მანქანამ დამახშო. ხო, მერე რა ხდება ახლა? მერე კიდევ რა ხდება? დაოჯახება როდის ხდება? დაოჯახება? დაოჯახება ხდება მაშინ ვიყავ პაგრანცპოლის მანქანაზე. არა. პაგრანცპოლის არა. წელს მეხუთე წელს მუშაობ მანქანაზე. და მუშაობაში ვიწყეს ეს ამბავები კიდევ. მეუღლე, სადაური მეუღლე ჰყავდათ? სწორად გითხრა, მე მეუღლესთან არ ვბრძოლობდი, მაგრამ რახან პრობლემა რაღაცა მალე. გინდა არ გინდა ხო და გეტყოდნენ იმ დროისათვის ადრენა დაქორწინებულიყავ. მე როგორც გეტყო თქვენ იმ დროისათვის კარგი ის გქონია ალღო აღებული კოლექტივის დაუსრულდით. მაშინ ესე იგი ჩემი შეძლებით იმ ხელობით და მანქანით პატარა მოწინავე ვიყავ, მე კარგად ვიყავ, არა არ სხვა მახვილობდი და ჯალაბაშვილებში მირჩიეს ქალი მეუღლე. ჯალაბაშვილებიდან. იცნობდი თავიდან თუ არ იცნობდი? კი, აბა არ იცნობ. მანქანაზე მუშავე კაცია, ყველა ოჯახი ახლა ის დროს როგორი ქორწილი იყო თუ ისე ერთი რაღაც მაშინდელი ტრადიციებით როგორი იყო? ქორწილი. რა ფერი დრო იყო ბაბუ ითხრა? ხო, მე იმ დროინდელი პერიოდის ქორწილები მაინტერესებს. პერიოდისა იმ ფერის ყვა იყო იმ ხალხში რომ ნაჯო სინათლე არა. შენ აფი არ გაიზადებ და მაინდამაინც საღამეში ყოფილო ხოჭილ დღეის ქელ ხოჭილ. რატომ იყო ეს? არ იცი რატომ იყო? ვისამ რაღაცა რას მალევდნენ, გაიყო ჩახშობით სინაფსე და რამე არა. თან ისე ორ დღიანი ქორწინებიც იყო, მე ასე ვიციო. გეუბნები. თუ შორიდან მოყავდნენ ალბათ თუ რა იყო არ ვიცი. საიმი არა ერთ ჯამში ყველა ხლა შეგეძებოდა. სასმელი იყო იმ დროისათვის? კი, ხო, წყლები. სასმელი. ღვინო. მალულად, ბაბა, მალულად. რატომ იყო მალულად? აა, სარწმუნობის გამო თუ ისე იკრძალებოდა თუ რატომ? ახლა ყველაფერს ხოჯიები ხომ იყვნენ? და ისინი კრძალავდნენ და რა არ უშავს. ისინი ძალადობდნენ. ის ისტორია, ის მასე იყო და რა ნაქნა ახლა. ახლა ისტორიაში ილახი მოყვა. და ეს მოყვარე გახდა ეს რას იყენებდი გოლივში? ხოჯა იყო ისიც მაშინ დამთავრდა სტამბოლში. და ჩამობრძოლა ახალგაზრდა აუშლიდა. დალიეთო სკოლაში მიდითო. ის განათლებული ხოჯა იყო, კი ბატონო. ნაკლებად იარას ამის გადაარჩა მაგამ. ამის გადაარჩა მეგე ცოცხალი აქ მოკვდა 10 შვილი შეიძლება ისო. მერე შვილები შეგეძინათ, რამდენი შვილი გყავთ? მე მყავს ექვსი შვილი. ექვსი შვილი. შვილი? ვერ დავთვლი, არ ვიცი. აა, იმდენი გყავს ღმერთმა მართლა ასე იყოსო. ღმერთმა ყველას ხო, ვერ დაგათლებიოს იმდენი იყო, იმდენზე იმდენი და შვილთა შვილები კიდევ. ღმერთმა გიმრავლოს და ღმერთმა გიხაროს. ხო. ბედნიერი კაცი ბზანდები, ბედნიერი? ბედნიერი ვარ. ნამდვილად არ უარყოფ მაგას. იმ გაჭირებიდან გამოვლილი, იმ ნამუშავიდან. ხო. ეს დავამთავრე კოლექტივის მანქანაზე რაღაც მომწყიდა ეს კოლექტივი და დავიწყე სელექსოში მუშაობა. იქაც მანქანა იყო, მაგრამ სელექსოში მუშაობა დედა. ხან მანტიორი ვიყავ, ხან იქ, ხან აქეთ და მანტიორობა მახსოვს თქვენი. კი, მახსოვს. მე ხო, მანტიორად რომ მუშაობდით მე მახსოვს. მაგრამ სოხლიშინას ვიყენებდი ზვევში. და ახლა შევდა, გამოვდა ხანი და ვიყიდე ნივა. ვიყიდე ნივა 84 წელში დეკემბერში. ჩემ კრასნოდარში და ცოლობთან გადახტილი ახალი მანქანა ვიყიდე და ჩამოვყვე. ნაცვალ ეს შე? პრინციპული კაცი, თავიდან რომ მოყოლებული კი და ეს ფული მე ჰაიდან მემეწევენ. ხო, დადგა ის. 12000 და გრევხადი აქ 12000 და წევხე ჩეკი და ჩემი მანქანა გამევყვე ყარაულებს გუზა ჰაიმან ამ მანქანების მაგრამ დააბრუნეს მაიბალაძე დააბრუნეს მიყვი და რაზე დამაბრუნ დავმვედი. ხაი ამბა 2000 მანათი მომწევს. 11 ეს მეტია ჩამოვისხიმე და 2000 ახლა ვიმედი მაგას. ახლა მომისმინე. ახლა ასეთი რაღაცა. აი ამ 93 წელი გავლე და მართლა ესე ყოველთვის ვატყობ რომ თქვენ იოლი ცხოვრებით, მაშინაც ისე მიდიოდით რომ იოლი ცხოვრებით უნდა გეცხოვრა, მაგრამ ძნელი ცხოვრება იყო, მაგრამ ძნელი იყო, მაგრამ თქვენ აიოლებდით რომ ხო, ისედაც გეყვანა საქმე რომ არ გეწვალა და ახლა მომისმინე რა გულსატკენი რა გაქვს, რა დაგრჩა გასაკეთებელი? თქვათ, აი მე უნდა გეეკეთებია და ვერ გააკეთე. კი. ესეც ხომ გექნება? აი თქვათ ამ 93 წელს გახდი და გინდოდა რაც ხარ ის გეეკეთებია და ვეღარ გააკეთე. და მე ხანდახან მეტყოდა რომ მე თა მქონდა, თა არ ყოფილია, თაზე გავდიოდი. მოვიდა ახლა მაშინ რომ მანქანა ვიყიდე, გულხარ და თაზე მანქანა და მე სხვა რამე გახდა საჭირო, ესეც მაგარია რომ მე ეს მანქანა არ იყიდე, ერთი ადგილი იყიდა ბათუმში, თან ეს გამომრჩა, ეს ვერ მივფიქრე. ახლა გეტყვი, ვერ იყიდდი მაშინ იმ ადგილსაც, მაგრამ შენ თქვენი ისეთი ის ხართ, რა ქვია, რომ მაგასაც გააკეთებდით, მაგრამ ისე კანონით. მაშინ ადამიანი ვერ იყიდდა. ვუსმენებდი მე მაგას, მაგრამ რაც ხა ეს ფიქრი არ შევდა. ესე იგი ბათუმში ქალაქში ვერ იყიდე მიწა და ეს გულსატკენი გაქვთ. რატომ უნდა ფოსტში ადგილები შევძინე ეს ბიჭი ცხოვრობს ჩემი გოგოი ცხოვრობს. კაი პერიფერიაზე ხო, მე მაქვს ადგილები. ხო აღა? ხო, კი, ადგილები. შეგიზენია და გქონიათ კაცო. რა პრობლემა არის? ქალბატონს კი ყოჩაღ. გესწრობამდე მიწა მაქვს. რა გახსენდება შენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ისტორია ან დრო ან პერიოდი? რომ შენთვის სასიამოვნო რომ იყო. რაღაც კაი დრო რომ გქონდა ან კაი დრო, კაი დღე რომ გქონდა. სასიამოვნო, ბაბუ, მე ყოველთვის კარგად ვიყავი და ყველაზე უფრო კარგი რომ იყო ჩემი ბაბიშები, ბაბუები რომ შემეძინა აგერ ბატონ ირინასთან ყველა მისწავლეს, ყველა კარგად აიავ, ყველა მე ამ სიხარულმა მასასწავლეს. ღმერთმა გაცოცხლოს და გახაროს ასეთი სიხარულები. ამას მასასწავლეს დიდი საყვარლებიან და იცოს. მე და არ ვიცი აი და აგერ ამ ახლა გიყურებ მართლა ყოჩაღად გამოიყურები, მაგრად მხნედ ხარ. ახლა ყანაბახშანშიც ხომ მუშაობ? აღარ მუშაობ? არა. აა, რატომ? იმუშავე რომ შენ იმფერი ენერგიული ბრძანდები? გემრიელი გამოდია, მაგრამ მუშაობ რა. მადლობა. ეს თავიდან რომ არ გიყვარ მუშაობა ახლაც არ გინდა. ფიზიკურად ისე შეძლებ მე რომ გატყობ თქვენ შეძლებთ. კაი დრო გავატარე ოჯახობის ერთად. ხო. კაი ადამიანი იყო. საყვარელი ყველას უყვარდა და ყველას უყვარდა და ბევრ ადგილზე ერთი რამე კითხვა რამე. გაგრძელებ, მე გაგრძელებ. პირი ამბავი გემიგონია, მაგრამ ამდენი ხალხის მოსვლა მე არ მინახავ და ბევრ ადგილზე იტყვეს. ერთი ხელა პატივის ჩემდელ ჩემ ოჯახობას იმხელა მოყვარული ხალხი ყავდა. ერთი წუთით საზოგადოებას ვეტყვი, რომ მე აქ ადრე უნდა გამოსულიყავი, შეთანხმება მქონდა, რომ მეუღლეს ერთად უნდა ჩამეწერა, მაგრამ მე თქვენი მეუღლე იმ დროს შეუძლოდ იყო და ველოდებოდით, რომ გამოჯანმრთელდებოდა, მაგრამ ისე მოხდა, რომ ვერ გამოჯანმრთელდა და ორივე ერთად ვეღარ ჩავწერეთ და სამწუხაროდ ესე მოხდა, რომ საზოგადოებას რომ უთხრათ და არ გამოჯანმრთელდა. ხო და ღმერთმა იქ ნათელი მიცეს და ღმერთმა იქ კარგად ამყოფნოს. დიდი მადლობა. რა სიმბიძეა? ისმენთ. ახლა შენ რომ დაგაბრუნო დაბრუნდეს და იყოს ისტორიის დროის დაბრუნება უკან. უკან რომ იყოს და ერთი 20 წლისას რომ ჩამოგიყვანო ასე 20 წლისა რომ გახდე. რას გააკეთებდი დღევანდელ ცხოვრებაში? რას გავაკეთებდი და ბევრ რამეს არ გეტყვი. მაგრამ რაც იმფერს გავაკეთებდი რომ ამ საზოგადოებას გულში ჩავჩენოდი და როგორც მე ყველა გულში მყავდა და ყველას ვეხმარებოდი, იმას გავაკეთებდი, რომ ყველაზე შეიძლება მომცეს და რაც გაჭირვებულთა მისხას კიდევ იმის სურვილი მაქვს, რომ მე დავეხმარო. აჰა. სიკეთეს ესე იგი და ყველას დაეხმარებოდი, როგორც საზოგადო საქმეებს გააკეთებდი. კი ბატონო. სხვა ახლა რა ვთქვა ახლა, რას ვიხდამდი? რას ვიხდამდი? ახალგაზრდა ფულს დავაგროვებდი ალბათ კიდევ რასხას ამ ბადიშებს რამესხას გავახარ, არ ვიცი, რასხას კი ბატონო. ახლა კიდე რა ვთქვათ. დღევანდელი დღე, დღევანდელი პერიოდი უფრო სწორად. როგორი პერიოდია დღევანდელი პერიოდი და შენ რომ ახალგაზრდობა გქონდა მაშინდელი პერიოდები, პატარა შევადაროთ რა, ერთი ეს პარალელები გავავლოთ, როგორი იყო თქვენ დროს და როგორია დღეს. ბატონო ომარ. ომარ. ახლა წარმოვიდგინე ჩვენ, მე რომ პერიოდი მაქვს გამოვლილი, ეს ცხოვრება ახლანდელი არის ნამდვილი სამოცხება. ისინი წარმოვიდგინე სამოცხე ახლანდელი ცხოვრება. შეიცნენ ეს აღარ მიეწოდებენ, გეიძებენ, გეიძებენ. მე რომ ერთი 100 ჯერ წამეცხრობ, შავი გამეისვალე, გამოვცლი ეს არ ვაგერებ ამ პერიოდში ვარ ახლა, ამას შედარება არ აქვს ბაბუ. შედარება არ აქვს. დიდ კარგ პერიოდში ვარ. აქ თქვენ მე ორი წლის უკან მე მგონი თუ არ ვცდები, მეწყერ ზონაში ხართ ხო? მეწყერ ზონაში დიახ. აქ მეზობლებმა განიცადეს ხალხად, ტალახი აგერ მოვდა სახლზე და ხიები. და დავჩინო. ეს ახლა გასუფთებულია თუ არა. ხო, ძალიან დიდი მასა წამოვიდა, მე ვიცი. დიდ იმას გადარჩით უბედურებას და ღმერთმა შეგიბრალა, იმიტომ რომ ასეთი კაცური კაცი რომ ხართ და ასეთი კაი ოჯახი რომ გაქვთ, მაგიტომაც. ასეთი კაი სოფელში რომ ცხოვრობ. შენ სოფელზე რას გვეტყვი? სოფლელებზე, ბალაძიებლებზე. სამეზობლო. 27 მოსახლედან 17 წამში მე. ასია ყველგან. რატომ იცვლება სოფლები? რა ქნას ახალგაზრდობა? რა ხო, აი თქვენ რომ ახალგაზრდა იყავით მაშინ და ქალაქში წახვედით სამუშაოდ. აქ ახალგაზრდამ რა გააკეთოს? ქალაქში და აქ ისე იყო ჩამწვავი ეს ხალხი რომ თურმე ვერ ეწოდებოდა, ვერ ეწოდებოდა. ვინ იშვებდა? შენი მოყვანილი პამიდორი და ბოსტნეული რომ შეგეტანა ბაზარში, ამის უფლებაც არ იყო რა შედარება ახლა ზოგი მოსკოვში და 1500 იქცა ხოლმე ცხოვრება. რა შედარება იმას? ძალიან კარგ დროში ვცხოვრობ. ეს ღმერთმა ასე წიყვანა ეს ხალხი მშვიდობიანად და ამ ჩემი მომავალი უფრო კარგ ცხოვრებაშია ცხოვრობს. რასიმ ბიძია, ახლა თქვენთან რომ მაგ რეპორტაჟს ვაკეთებ, ასეთივე რეპორტაჟები მაქვს დანდარველებზე კიდე. ხო და მე რა მინდა იცი? ახლა იმ შენს თანა სოფლელებს, შენს ასაკოვან ადამიანებს რას მიმართავდი, რას ეტყოდი? რას მემართავდი და ერთი ახლა ცოტა შორს წევალ და შორს აღარ წევიდეთ რომ ჯერად იმრაირა იყო ჩემი კაი ძმაკაცი. ნაფხელა მეგობარი მე ტერიტორიაზე არ მყავდა. იმან გამამცხოვრა მე. ნოქარი კაცი იყო, სხვაგან დიდი არ იყო, მაგრამ დიდი ხელი შემიწყდა რა მეჯირ შენ არ გემახსოვრ მამისი აქ ძალიან დიდი ურთიერთობა ქონდა და ხო და ის რამე თქვა იმან დიდი ხელი შემიწყდა ცხოვრებაში და იმას არ დავიწყე და ისე ექნება მე ყველა აქ დანდალოში. ტაბიელები მე ჯემარა იყო. ეგენი ცხონებულები არიან კი ბატონო. მე ცოცხლებზე მაქვს საუბარი. მე ცოცხლებზე აქ ვეღარ დარჩა. არიან. არიან, იქით არიან, პატარა-პატარა არიან. არიან ეს აჰმედ აი სურგულაძე. ჩემი ძმა. ნიაზი სურგულაძე. ზევით ვალიკო ბიძა არზენაძე. ვალიკო, ხო, არზენაძე რამდენი ხალხი და ვალიკო ვერ მონიშნება ხო. ყოჩაღად არიან, ყოჩაღად და რას მიმართავდი ამ ასაკოვან ადამიანებს? ნაცვალეს ლუცი კი იყო და მაგას უნდა ჩვენ ასე რასიმ ბიძია, მაშინ ასე დრო საკმაოდ გავიდა და ასეთი რამეს თქმა გინდათ თქვენ რომ მიმართოთ ვინმეს? საზოგადოებას, სოფელს, სოფელს, საზოგადოებას, ქვეყანას. ვინ გონებს ღმერთმა გამჯერმა ჩემსავე ჯანმრთელად ასაცხელს. კარგად ამყოფნოს ოჯახის ყველა აგერ ახლა დაგვარდა ეს პარამიძე. გიორგი მასაბელი? ხო, ე. ხო. ესე ყველას უსურვებ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. რამდენი ხალხი იყო რამდენი ხალხი მე რა ვიცი რა ყველას უსურვებ აი ჩემ ბედნიერებას. გაიხარ, გაიხარ. ძალი, შვილი, ყველა იქ ბედნიერი ვარ ამ ქვეყანაზე მე მგონია ჩემ გამყოფოს კიდევ 100 წელი ასე გემრიელად და ჯანმრთელად და ყოფილიყავი შენი მოდგმის ერთად და გახაროს და გაბედნიეროს. რასიმ ბიძია, ახლა მე შენ ერთი ამ ფერით დაგავოვიდ და ჩამოვყალიბდეთ. ასეთი დაგავოვიდ. 93 წელი შეასრულე, ხო? 7 წლის მერე ზუსტად ამ დროს, ამ 12 დეკემბერს, 7 წლის მერე. 12 დეკემბერს მოვალ მე თქვენთან, რომ კიდევ ამ ფერი პატარა ჩანახატი გავაკეთოთ. თუ მოგვესწრო. თუ მოგვესწროს და მე ესე იგი 100 წლის იუბილეზე ხომ და დავულიოთ თითო ჯიქა. დავულიოთ ეგ 100 წლის მერე ახლა 7 წლის ახლა შეიძლება ახლა რა თქმა უნდა, აბა ისე ხომ არ წავალ ახლა დღეს დაბადების დღე გაქვთ და ნაღდად გაუსინჯავთ ამასაც და კიდე დამნაცვა უნდა დამნაცვა ამდენი მალაპარაკი უნდა დამნაცვა ხო? კი ბატონო. მაშინ ჩვენი სიუჟეტის დასასრულს მივდივართ. მე კიდე მინდა მართლა მხნეობა გისურვო. მართლა კი მაგას მერე იმას ვიზამთ, ჩავწერთ, არაა პრობლემა. მხნეობა მინდა გისურვო, ჯანმრთელობა მინდა გისურვო, დიდხანს სიცოცხლე მინდა გისურვო და კიდევ დიდხანს და დიდხანს ასე იყავი შენს ოჯახში, შენს სოფელში, შენს ქვეყანაში და. რა ვიცი, ღმერთმა ძალიან კმაყოფილი ვარ, მართლა მაგარი ადამიანი ბრძანდებით, გემრიელი ადამიანი ბრძანდებით და ღმერთმა კარგად გამყოფნოთ. ღმერთმა ყველაფერზე კმაყოფილი გახადოს, რომ ეს საქმე მე იკითხე და მაგ შეიწერე, მაგ დიდი საქმე გააკეთე შენ და რა ვიცი მე დღეს ვარ და ხვალ აღარ ისმენი და იქნები. მაღლა შაქრო იყო და რამე მე 60 წელი აქ არ იყო სიცოცხლეო და 64-ის მოკვდა. არც 100 წელი აქ არ არის. სწორედ ბრძანდებით. ხელას იყო და ეგ შეიძლება სულ ერთია. 200 წელი იყო მაინც ისაა და. კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა.